გამარჯობა, მე ვარ ანი კეკუა და ახლა მინდა გაჩვენოთ თუ როგორ შეგიძლიათ ძალიან მარტივად და უსაფრთხოდ მოაწესრიგოთ თქვენი სახლი და არა მხოლოდ სახლი, არამედ ბავშვის ნივთებიც. ამაში კი დაგვეხმარება სუფთა სახლის პროდუქცია. ეს არის სანოს პარკი, რომელიც იწარმოება ისრაელში და არის ძალიან მაღალი ხარისხის. იგი არ შეიცავს არავითარ პარფიუმს და არც საღებავებს, რაც უკვე იმას ნიშნავს, რომ იგი უსაფრთხოა ბავშვის ჭურჭლისთვისაც. ძალიან ეფექტურად აშორებს ჭუჭხს, არ ტოვებს არავითარ ლაქას და არც სუნს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემთვის ის ფაქტი, რომ იგი არ აზიანებს კანს. როგორც ვახსენე, სანოს პარკი არის უსაფრთხო ბავშვის ჭურჭლისთვისაც და მოდი ერთად ვნახოთ, გავრეცხოთ სანოს პარკით ჩვენი ჭურჭელი. მისი ქაფი ძალიან ნაზია და თან ძალიან ეფექტური. ეს საწმენდის საშუალება იმდენად უსაფრთხოა, რომ მისი დახმარებით ხილისა და ბოსტნეულის გარეცხვაც კი შეიძლება. ერთი დაჭერით გადმოსული სითხე უნდა გახსნათ 0.5 ლიტრ წყალში, შემდეგ კი იქ თქვენი ხილი ან ბოსტნეული უნდა მოათავსოთ. 10 წუთის შემდეგ ეს წყალი გადაღვარეთ და პროდუქტები კარგად გარეცხეთ გამდინარე წყლით, რომ ქაფის ნარჩენები ბოლომდე ჩამოშორდეს. რადგან ბავშვები ვახსენეთ, უნდა გაგაცნოთ სუფთა სახლის ერთი ძალიან მაგარი პროდუქტი. ეს არის სანოს სადეზინფექციო სპრეი. 99.9%, რომელიც ანადგურებს ერთ წუთში ბაქტერიებს და არ შეიცავს მავნე ქიმიკატებს. ამიტომ მშობლებო, თქვენ შეგიძლიათ იყოთ ძალიან მშვიდად, რომ თქვენი შვილები დაცული იქნებიან ბაქტერიებისა და ქიმიკატებისგან. ჩემთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მოდით ვნახოთ, როგორ გაწმენს. ნამდვილად ძალიან სასიამოვნო სუნი აქვს და შედეგსაც ხედავთ. მოკლედ, თუ გსურთ, რომ თქვენი ჭურჭელი იყოს იდეალურად სუფთა, ხოლო ბავშვის ნივთები კი უსაფრთხო, აუცილებლად უნდა მიმართოთ სუფთა სახლის მაღაზიებს და შეიძინოთ ეს ორი არაჩვეულებრივი პროდუქტი. მოდით გამოსცადეთ და გაგვიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები კომენტარებში.